გამარჯობა მეგობრებო, დღეს მე და ლუკა გადავიღებთ მეოთხე ნაწილს. მოიცადე. მე ხო. მეგობრებო, ეხლა შემთხვევით ვიდეო გამოგვეცემ. მე გამოვდი. აუ მე წავედი საჭმელს ამოვიტან რა. მოდი უცებ ბევრი მოიჭრა. არა, ჯერ დავიძინოთ, ჯობია. ხო, საზამთროებს ობის ჩესტში ჩავუდოთ რაღაცეები. რაები ჩაუდოთ? ვაიმე. მე კი მაქვს. მე მგონი ეხლა შეგვიძლია იმის დაფრა. მე შემიძლია ფლინტის დაფრა მე მგონი. ფლინტი? ვიცი ხო, შეგვიძლია. ო, შემიძლია. შეგვიძლია. რას ქრავთ აუ ეხლა? ფლინტი დავქრავთე. ა ფლინტი წამოიღე იქ, ორი ცალი რო დაქრავთო? რა? ფლინტი. აი რა გვინდა ერთი მექნება. აუ ერთი მეც მექნება, მეც ხო დამჭირდება. კაი ფლინტს თუ დავაგდებ. ბიჭო, მე მაქვს ორი ცალი კიდე. მე მაინც დავაგდებ. რატო არ მიმართლებს მეგობრებო? ეს ჩავდოთ კიდე. ეხლა მიწევს რომ მთელი დღე აქ ვიდგე. ვიდგე იმენა. ეს რომ მთელი დღე აქ ვდგოვო? აქ ლუკა მომიწევს რომ მთელი დღე ვიდგე. ეს უნდა დავდგა. აი ეს ნიშანი გამიტყდება, როცა ამას ეს განპაუდერს დამიგდებს. და ეხლა რა ვქნა რა განპაუდერი არა მაქვს. მეტი არ მინდა. აუ ეხლა ღამეა ერთუც. უცებ გადავყრი რაც არ მჭირდება მაგნიტებს და მერე დავიძინოთ. ჩესტში რატო ადევ? აუ ცუდი ნივთები რატო გვინდა ჩესტში? ფუ. აუ ვერ ვაგდებ ამ განპაუდერს. რა? მეგობრებო დაალაქეთ ვიდეო და გამომწერთ არ აუ! ძნელია. ტვინის ბურღვა. მგონი ერთი მე-17 დაგიქრავთო შენც უკვე. რა? ის ორი. იმიტომ მე ხომ მკვლელი ვარ. მოდი. უი ხო, რომელიც გვინდა ის ვიქნებით, ხო? ორივე ყველაფერი. აი, ეხლა დავიძინოთ უცებ. ლუკა მაინკრაფტში ის აღიარე რომ შენზე ძლიერი ვარ. კაი. ნახევარ სიცოცხლე. ჩემ ლოგინში დამაძინე. ესაა ჩემი ლოგინი. ეს არის აქეთა ჩემია. აქეთაა ჩემი. ანუ ეს არის ჩემი. საითაც მე ვდგავარ, მაგ ჩემია. ხო. რატო არ ვიძინე? ზოგჯერ ვერ ვიძინებთ. რატო? აუ მოიცა. გარეთ სადმე კრიპერი. ერთით უნდა ავამაღლოთ. ამას, კაი, მაშინ ამის ადგილი ავამაღლოთ. ხო, ებე. ხო, მიდი. ეხლაც ვერა. ვა, ბოდიში. რატო მარტყა? არა, ის მინდოდა ლოგინზე რომ დამეძინა. მე მგონი ჩვენთან ახლოს არიან მობები და მიტო. შეიძლება კრიპერი არის. ჩვენ მაღლა. აა, ხო. მონსტრები არიან. შენ მაიმუნო ხარ. ძვირფას მოდი. ტობი აყენებული მყავს. ვიცი. ვიჩი აქ? არა, ვიჩი არაფერად იკვლება. და ტობის ჩესტში ერთი არის საჭმელი. აი, всё, დაიძინე. ვაიმე გული გამიხება. დაიძინე. მოიცა. წირაღ შევაკეთებ. აი ესე და აი. წამიწექი. ლუკა, რა იყო? რა იყო გარეთ? მონსტრები იყვნენ ჩვენთან ახლოს, მობები. მე რა წამოქვით, საჭმელი მოვიპოვოთ რა. აი, მე ვერ გამოვდივარ. სად? აქეთ. აა, გაჭედილი ხარ. მოიცა. მადრე. აი, ესა იყო საერთოდ გაბლოკი. ხო, მოდი. წამ. ვიჩის გაუხტავ იმ თავს. წამო გავხილოთ. ვაიმე ძაღლი. ვიჩმა მესროლა? ე, ჩემი ძაღლი კლავს. არ მოკვდეს. საჭმელ დროზე. ეს კვდებინ. მოჭამე ძაღლს. არ მოკვდე. უი, ხო, ჩან ხო რესპაუნი გვაქვს. მე ძაღლი რომ მოკვდეს, რა ვქნათ? მოჭამეთ. წამოდი აქ მაქვს შემწვარი საჭმელი. ვაჭამე. არა, არ მოკვდი, არ მოკვდი. რაც შეიძლება ბევრი უნდა ვაჭამოთ. სად არის თავი აუ! არ მოწმხნი. გადარჩა. გადარჩა, გადავარჩინე. თუ მე ხო ვაჭამე ბევრი. მე უფრო ბევრი ვაჭამე. ო, კიდე კაი, მე ანუ მე აღარ ვენს ხო? ააყენე. აბა. მე ვაჭამე ბევრი. აბა თუ გამოიქცევა. აუ ხო, აღარ გკა ბენს. თუ გა სახლში შემოიყვანე. საჭმელი შეიტყუე. ვაფშე შენი კითხე საჭმელი თუ მაქვს, აღარ მაქვს. არც მე საერთოდ არაფერი აღარ მაქვს, საერთოდ სამი გული ვარ და მშია. აუ რესპაუნი ხო აქ გვაქვს? აუ საჭმელი სწრაფად უნდა წავიდეთ. საზამთროები ხო გაქვს? საზამთროები გამომელია. გამოგელია? ხო. კარგი. აუ მაშინ ისა, იმის ჩესტიდან რა ქვია? ძაღლის? ხო, ტობის ჩესტიდან დავიღე. არა, არა იღო! მე კი არ ვიღებ კაცო, მე საზამთროები. გაბო, ეს მე მგონი ვიჩმა რაღაცა დამიგდო და ბოთლები. მაგნიათა. რა უნდა დავხარჯო და ამ გამოგვადგება. მალ წყალი ოპა! TNT-ების გაკეთება შეგვეძლება არა, ძალიან ერთი გვაკლია. ხო, ვიცი, ძალიან მალე შეგვეძლება. გამოდი ბიჭო, გარეთ მე წავედი უკვე. აუ მეც მოვდივარ ვიცი რა ცოტა გული ვარ, მაგრამ აქ ვეუბობაა. მოკალი ობობა. ერთი ძაფი დამრჩა. ძალიან მალე მშირი ვარ. შენ ხო რას ამბობ? აქეთ მხარეს წავიდეთ. სად ხარ? აქეთ. სად? აუ სადმე ხეში ვაჭველი იქნება ზომბი გაჭ. ქათამი! ვაიმე, ეს ვირისთავი. უიზრები ერთი მაქვს მინდა ძალიან მჭირდება. როცა საჭმელს მოვიპოვოთ, მერე წავედით, ბიჭო, გამოგვაბოლოს. არა ფეთქო კრიპერი. გადავაგდე. კაია. საზამთრო! რამდენია? ოთხი. ო მეც მინდა რა ცოტა. შენც მოგიტან. რატო რა მე მარტო არ მინდა. შენც უნდა რამდენი უნდა გივარდეო ამით კაი. მოიცა? ყველაზე ვარ მერე. ჯერ ექვსი დამივარდა. აა. აა კიდე ექვსი. მოიცა, შენ არ მოტეხო. უა, 23 მაქვს. 23 და ეგეც მოტეხე? 27 მაქვს. 27 გაქვს? მაშინ მე დამიგდე 13. რატო ესე? არა უშავს, ოპა მეტი ვერა. მიდი 13 დამიგდე. შენ ისედაც გაქვს და. მე სამი. კიდევ ერთი ძაღლი, წადი სახლში რა, მოიტანა ისინი ძვლები. აუ, საჭმელი ხო, აუ, არ გვაქვს ხო. წადი რა, მიდი, მოიტანე. მიდი შენ მანდ გყავდეს. ძაღლი. საით იყო ჩვენი სახლი? წინ იარე, წინ. ვი დავდივარ მაგრამ. იარე ჯერ და რამე გამოქვაბულს თუ იპოვებ, მაშინ ვაფშე არაფერია. მოდი აქ. ძაღლი ხო არ დავტოვო მაგას ვფიქრობ. აუ ნეტა შენ დარჩენილიყავ მე ვიპოვეთ. ლუკა ისევ დაბრუნდი ჩემთან. ერთიც ეხლა ქათამი უნდა შევწვა. არა დაბრუნდი. დაბრუნდი! მე რა? მოკვდები ეხლა. რამდენი გული ხარ? ლუკა მოდი აქ. კაი, მოდივარ. შენ იყავი ძაღლთან და მე ვიპოვი, ვიცი ბიჭო, შეთერი. ვაჭმო და აა და ის ძვლები უნდა. ძვლები კიდე ბევრი გვაქვს. ცხრა ქალი გვაქვს. მოდი ბიჭო აქ შენ მე წავალ სახლში არ იცი ბიჭო. აჰა მე წავალ ეხლა. რა? მეგობრებო დაალაიქეთ. ნახე. აა. აი ეს ხო და არ ვიციო. რა ნუ. შენ საერთოდ სახლი არ იცი სადაა. ვა და მერე შევაჯვაროთ. მაგას ფიონა ერქმევა. ორივე შენ დამოიშინაო რა. ხო. რა გინდა? ერთი მეც მინდა რომ მოიშინაო. მერე მოიშინაურე და შენი ბაბუა იყოს. წე ორი ცალით ვხარი ანუ. მოიცი საით მხარეს იყო. გადმოტელეპორტირდი რა. აუ, რა ნუბი ვარ. მე ვიღაცები რა, აუ მაგას სულ რატო ვაჭერ? აი რა გიხორწები რა, მე მოიშინაო. აუ რატო შენ? აი მიდი მოიშინაო. მოღამდება. მე წავალ ჩვენ სახლში. თუ იცი სადაა კი წადი. მაგეთ მხარეს არაა ჯერ ეს ერთი. საიდაა? საით არის? კიდე ერთ ადგილას რეკლამა. მაღლა შენ გაკვირტყმოლის. გადმოტელეპორტირდება. მაგეც რო არ იცი. გავედით, გავედით. ლუკა, შენ რო არ დაგატყა, შენ კიდე მოიშინაურე. რაც გინდა ის აჭამე. ბარკალი მაქვს ერთი. მე რა აჭამე? შენ მწვანე ხარ? ხო. შენ აჭამე. და რო აღარ დაგარტყო იმას. ჩვენ საერთოდ სწორი გზით მოვდივართ. სად ვარ? აჰა, ვიპოვე. გვერდზე ავცდით. აუ, ერთი მაინც რომ აუ იქით მე მოვკლავ რა იმათ. რა არის? აი ამათ. ეს ჩემია. არა, მოვკვდი! აი. ე, ძაღლი ჩავარდა და არ მოკვდა. ორი ძაღლი! ორი ძაღლი, მეგობრებო! დაგიბრუნდეთ. დაგიბრუნდით. ეხლა ერთმანეთს გაიქცევიან და აკოწებენ. პიუ პი პი. ერთი მაინც მომაშინაურებია რა. აუ რა გინდა? არა, უბრალოდ მეც მინდოდა ერთი. შენ არ გინდა რო იყოს ქორწილი? მე მინდა რო ამბობ. თუ შეავ. დაუწიე ბიჭო. ვაყენე და ის წავიყვანოთ თავის იმასთან. მეგობართან. მეგობარი არა. ვინც არის. აქ მინდა თქვა. ამ დაჯდომილები რატო გვყავს? ხორცები ვაფშე აღარ გვაქვს. მე საერთოდ ქუალი დავინახე. მე ვაფშე საჭმელიც აღარ მაქვს. მე ქუალს ვხედავ. ქუალს. მიდი ხო უნდა გავაფორმოთ ჩვენი სახლი. მერე ქუალით არა. წამო ეხლა ჩავიდეთ რა იქ. სად? იქ რა ქვია? კარგი, ჩემთან მოდი და ვიპოვე ჩასასვლელი. აბა შევთხარ. აი აქედანაა ჩასასვლელი. აი ესე. აი ესე. ოპ. ცოტა გული და გაკლდება. ა! ო, გადავრჩი. მოიცა უცებ ქუალები მოკეხო რა. აუ, თორჩები რატო არ წამოვაღეთ, მაგრამ მე მაქვს წამოღებული. მე ერთი მაქვს მხოლოდ. მე ის 36 მაქვს. აუ. აუ მე რა ვქნა ეხლა? ეხლა რო დავმიგდო. მოიცა ხო ვტეხავ ქუალებს, მოვალ და ვსვამ. ზომბმა დამინახა? ზომბმა საიდან დამინახა? ზომბი დავწვი. სად ხარ? აა ქვემოთ ვარ, აი. ჩემ სახელს ხო უყურე? სად ხარ? აი. აი. არ ჩამოხტე. რატო? გვერდიდანაა ჩამოსასვლელი. აი. და აქ ზომბი. მოდი, მოდი უცებ დაგიგდო ჯერ. მოდი, აი იქ ქვემოთ არ ჩავარდეს. მე აქ ჩავალ. გელა ბარგალა. ოპა. მოდი მოიცა? აჰა. უნდა დაგიგდო მე 10, არა 10 ცოტაა. 15-ს დაგიგდებ. რატო? აქ მიდი. მე 19 მაქვს. მე ერთი მქონდა. მოიცა? ხო. ლუკა თუ გამოგელევა მიდახ. გვერდებზე იხედე სადმე არ იყოს რამე. არაფერია დავიჯერო? იქ სკელეტონია. ოპა, კაია იქ. შენ ძალიან შორს მაშინ ცუდია იქ. ვერ მოუკლავთ. არა და ძალიან დიდი მაღაროა და ჯერ ერთი რკინაც ვერ ვიპოვე. აქ იმდენი კვალია. ოპა, ოპა, მოვიდა. კრიპერი! რო ორი კრიპერი აფეთქდა? არა, ერთი აფეთქდა. ოპა, რა ორი კრიპერი სხვა იყო. დავიჯერო. აა! ზომბი გოგი! ლუკა, ჩემ შემთხვევით შენ დაგარჩი ბოდიში. ლუკა, ორი გული ვარ. საჭმელი აღარ გაქვს? არა. საჭმელი აღარ გაქვს, კაბო. აუ, არა, ჩუმად! На самом деле бесплатно. Гиперреалистичная графика уровня 3. კაბო. ორი გული ვარ. ლუკა. დაგიბრუნდით მეგობრებო. აუ. ლუკა კრიპერი! ეხლა არ დაწვა. ჰო მე ორი გული. არა, ერთი გული ვარ, მომკლეს. რატო? კვდები? გამოვედი შემთხვევით. შემთხვევით საერთოდ მესენჯერში შევედი. კაი გოგე. ვაიმე, ერთ გულზე ვარ დროზე. მოიცადე. მოკალი, აი დამიცადე. მოდი უკან იხედე. ზომბი! მე არაფერი მიტის, მთლიანი გული ვარ. არ გინდა დახმარება. აი მათ სიცოცხლე ჯერ. ისე არავითარ შემთხვევაში ეს ხო გავანათეთ და. არა აქეთ. აი აქაა სკელეტონი. ო! დამასწენა იქ. აუ ბიჭო რა არის? ჯერ ერთი სკელეტონი მოვკალი, მერე მეორე და მერე ზომბაგად მომაგდო. არა, ორი გული ვარ. წადი ზემოთ, ადი რამე ნივთი ხო არაა? აჰა. აი ეს. ვიდრებია, მოდი. დავიდე რა. აუ ჯერ აქ ვერა. აქ და თორჩი. მოდი, მან თიდექი, მან თიდექი. მან თიდექი. დაიჭი. ჰაუ! ლუკა ამას უყურე, სადაა ზომბი? საწყალი ზომბი ჩემო ხდება და მიაკვდება. ჩვენ სახლში ხო არ ავიდეთ ეხლა ღამეა. თუ ვიყოთ. არა, ვიყოთ. კაი ხო, მოდი ბევრი. რა არის? რანაირი მაღაროა, საერთოდ მარტო ქუალების გარდა არაფერი. ო, დავაი, სადმე შევიმალოთ და მოკლედ. შენ მაიმუნო ვირისთავო. ნუ შეეცდები ჩემს მოკლას. რკინის დააგდო? აა კი. დააგდე. ამას შევნახავ ჩვენ ნივთებში. დამიგდე მაქან საიდუმლო ჩესტში ჩადე. აა მაშინ ეგ ძვირფას ნივთებში, ხო? ხო, კრიპერო. აუ ერთი ნესვი ვერ გაქვს. ნესვი რა არის? მაგ ნესვი არის? ნესვი კი არა. გაიქეცი. გაიქეცი. აჰა, მე დავაკლე ნამდვილი სიცოცხლე. კიდევ ერთი კრიპერი. გადახტი. მე ერთი გული დამაკლო მარტო. ო მე მაგრამ შიო. მოიცა. აუ ზომბს მივაკლავ და რაც ხო ფერიც არ გვაქვს რა. ე ჩვენ კიდევ მაღაროში ვართ. ლუკა. დაგიგდებ რაც მაქვს საზამთროს, თუ გინდა. და მე ხუთი. არა, მე უკვე ყველა დაგიგდე. მარტო კარტოფილი და ერთი ქათმის ხორცი დამრჩა. ოღონდ მაგეც არა შევმწვავდი ხო? კარტოფილი შეწვი. არა, არ შევწვავ. არა, მე შეწვი და ის სამს გიმატებს. მირი რა, მე არ შევწვავ, მე დავთესავ და რო გავსდილი. ხო, ხო, ხო არ წავიდეთ სახლში, მე თან ვკვდები და ისე სარკმელიც აღარ გვაქვს. დავიძინოთ და მერე წავიდეთ მოსაკლავად. სარკმელი და წავიდეთ, ხო. მოიცა, ავიდეთ. აუ მოიცა, დამიცავი. რეკლამა არ გამოგაგდოს. გამოგაგდოს. შენ მიდი მოკალე. მე მაინც არ დამაკლებ თუ რეკლამას. რა მაგარი ზომბია. ბლოკები გადმოგიგდო? არა, გაქვს? სად ხარ? აუ უკვე ავდივარ. აუ აი ეს რა ბლოკები ხო არ მაქვს გადმოვაგდე. კარგი. მოიცა იყავი ერთ ადგილას. არა, არ მინდა, არ მინდა. მაინც უკვე გადმოგიგდე ერთი სტაკი და აიღე რა. აი არ გვინდა სახლში ბევრი გვაქვს. მე იცი კიდევ ერთი სტაკი მაქვს ხე და 19. სად ხარ? მე უკვე ავდივარ. მე? შენ არა მოდიხარ ბლოკებით და. სად ხარ? მოვდივარ ბლოკებით. მე შენ ხო შენ გადმოდი მერე ბლოკებით. შენ არ მოდიხარ ბლოკებით და. მოვდივარ ჩვეულებრივ. მე ხო დაგიგდე ბლოკები. და მერე ესენი იყოს ესე და ხანდახან ჩავიდეთ ხოლმე. მე რანაირად ამოვიდე? ხო დაგიგდე ქვები და თან ერთი სტაკი. ჩემს ქვემოთ კრიპერს გავუარე. სარკმელი ჩამოვიტან და აუცილებლად დავბრუნდები. არა, მეც მოვდივარ. აბა სადა ხარ? მან ვერ ხტები? იმიტომ რომ ზემოთ ბლოკია. რა სიღრმეზე ვარ? აქ დაიმანდები, როგორ არა? წავიდ, ახლა მათ უნდა შევიდეთ და იქნებ. მე საჭმელი არ გვაქვს. საჭმელზე უნდა წავიდეთ. კარგი, მაგრამ მე რო ცუგა წამოიყვან, ცუგა, ცუგა. არა, არ გვინდა, არა. ბიჭო, უფრო მალე მოკლავენ. მერე რა, ჩვენ უფრო მალე ვკლავთ. რა ხდება, რატო ვერ ვიძინებთ? რა? რა მაღლა აი. უი, ამდენი ხანი დაკეტე კარები და წავედით. აუ, აი რატომ უნდა დაკეტო? დაკეტე! ცუგაც მოკლავენ. აუ, რიგული ვარ. შენ? მე ისა, რა ქვია, 9. თავი ხო არ მოვიკლა და. არა რა. მე შენთან გადმოვალ. სად ხარ? მე მივდივარ სარკმელის მოსაცემად. ჩემთან ტელეპორტი გავაკეთე და ერთად წავიდეთ. სადა ხარ? კაი, უკან წამო, უკან, შენ უკან ვარ. კარგი, ლუკა, მოდი ჩემთან. მეგობრებო, მეგობრებო, და ლაიქ კიდევ გამიწერეთ. ე მომი, ჩუპაპი მუნანო. ჩუპაპი მუნანო. ჩუპაპი მუნანო. ესე. წამო ეხლა. ანუ სირბილით იყავი და იხტუნავე. ნახე რა სწრაფად მივდივარ. უი, ის თოხი გვჭირდება რომ დავთესოთ კარტოფილი. რა დროს ვიხტევი ჯერ და კიდევ წყალი გვინდა. ცხოვრები ხარ რა? სხვა მოდი დავბრუნდეთ სახლში. საჭმელი მინდა. ჩემ კაცსაც შეა ორი გული. კიდევ ერთი ძაღლი ვიპოვე. ძვლები არ გაქვს? ორი მაქვს მხოლოდ. კაი, აღარ გვინდა რა მეტი ძაღლი. აა მოიშინა ორი თუ გინდა. შენ ერთის კი არ არა გყავს. კარგი, პტა ფრთხილად. ბლოკია. აი, ის არ გამაყიდე. კარგი, წავედით სახლში. მოვიცა. მე მივდივარ. ეს მომდივარ. მე წამომყევი და უფრო მალე მიგიყვან. რა ორი ბიჭო, არ იცი ხტუნვა? პარკურებში მაინკრაფტში შენდენ მაგარი ვარ. მე აი აუ მერე მე პარკურები უნდა გავაკეთო კაქტუსზე და აი ძალიან ბევრზე იქნება გაყოლებული და ვინც პირველი მოკვდება. მაქვს გამარჯვებული და ვინც უფრო წინ იქნება, უნდა დაუთვალო. მეორე მოკვდება მწერი და მე პირველი. არა, პირველი. Зачем драться, ვინც არა, ვინც უფრო ბევრზე იქნება გასული. ანუ ერთად შევიჯიბრებით და სწორ გზაზე. აი ვიპოვეთ უკვე. შენ რომელი კეივში არ ჩავიდეთ? რა ქეივში საჭმელი არ გვაქვს. მერე შენ რატომ მივდივართ სახლში? არ მივდივართ სახლში. ოუ! აუ ლუკა იქ რა უდაბნო იყო მაგ ადგილას დაუბრუნდეთ? მან ხო ბევრი კურდღლებია და ხო არ მოვკლათ. არ გვინდა. ეს შორს არაა და. ჯობდა ის. აქ ნელა იარე. სადმე ჩასავარდნი არ იყოს არ მოვკვდე. აი უკვე ცხვრები გავაზრეთ. შევწვეთ პირდაპირ რა. ოი მე საზამთროებს მოვტეხავ. შენ შეწვევი ეგენი პირდაპირ. არა მე მოვკლავ ცხრებს. როგორ შევწვევ? ანუ ის დაანთე რა ქვია ცეცხლი და თუ წაეკიდება და რომ მოკვდებიან შენ მწვანე დავაკვირე. რამდენი საზამთროა იცი? არა მოვკვდი. გადმოტელეპორტირდი, ეგენი არ მოკვდებიან? ის არ გაება ჩემ ხაფანში. მე გავედი რა. სად არიან? ის ცხვრები სად არიან? ახლოს არიან ეგენი. რა ხტეხავ? საზამთროებს. ლუკა ისე ვერ 50 საზამთრო მაქვს. დაიკარგნენ. არ დავკარგულე. არა ისინი დაიკარგენ. აა. აი სკელეტონი ვიპოვე. ცოტა მოკლედ. ეგრე ჯიგარ ის არის ჩემი. ხომ მეავდე? არა, არა მოკლედ. მიდი ეგრე. მოდი რა დამიგდი. მე ავიღებდი მაინც შენ არ მოგცა. რამდენი ისრებით გაქვს? ორი თუ ოთხი მგონი. ორი. ბევრი საზამთრო მაქვს დაგიგდე. რა? ბევრი საზამთრო მაქვს დაგიგდე. 45 მაქვს. ეხლა 50 თქვი. ეხლა ხუთი დავხარჯე. რას კიდე ხარ? ჭამე. აუ მერე ჯერ რატო ჭამე? აბა 25, ეხლა მაშინ 25 უნდა დამიგდო. ვიცი, მოდი სად ხარ? ვარ იცი პარკურების საერთოდ ან სად ვარ? ტელეპორტი გავაკეთე ჩემთვის. უი ზემოთ ყოფილხარ, მოვდივარ. ო მე თან ვკვდები და მშია. ოღონდ ძალიან არა. აჰა. ისა სახლში მივალ. პირდაპირ იარე როცა ამოხვალ. და აი გაიპოვი. დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით. მიპოვე ხო? კი. მოდი დამიგდე. 25-ს მიგდებ ხო? ხო, მოდი ამას. შენ 40 დაგრჩება. 20 დამრჩება რა, უღრმე. დამაუცბა ბიჭა რა უნდა. კარგი, წადი უცბად თოხი დაქრავთე. ე აქ ორი გოჭი ვიპოვე. შეწვი, შეწვი. არ მინდაო. მე მაინც შევწვავ. მერე პირიქით წეხან მე დავიწვი. მე არა დავიწვი. დაიწვევ. და სამი გული ვარ. მოვკალი ორი ვარ. უკვე. მოდი დავიდე რა. რატო? შევწვავ ისე. როგორ შეწვავ? აქ კიდე ეგეთ რო. ავიღე უკან მოიხედე. ეხლა ვერც აღარ მოგცემ საჭმელებს. იმიტომ შენ არ უყურებ სადაა და მერე ყველა აღარ გვაქვს საჭმელი შენს გამო. ამიტომ აღარ არ დაგიგებ. ლუკა, შენთან ერთი ძაღლი ვერ გეყოლებოდა. იცი რატო? იმიტომ მერე ხო შეებრძოლებოდე. ხო მერე რა ხო? კარგი ლუკა, თოხს დავქრავ. კაი, გავდი ეხლა მართლა აღარ უნდა. კაი, მაშინ ღუმელში შევდი. მე თოხი უნდა დავიქრავ თუ და უნდა წავიდე. მოიცა. ო, სამი ცალი ღუმელი დადგი თუ ოთხი. ოთხი რაზე? იმიტომ რომ მერე ყველანაირი ცხვრის რას იცაა ყველაში. ეხლა. ეს ერთი იქ მეორეში და ლუკა, გამოიწვა აქ რაც იდო. აი ესე გამოიწვა. აი ესე. ჩადე, ყველგან სადაც გინდა. მე უკვე ერთი ავიღე შემწვარი ქათმის. მე არ მინდა. მე მერე მარტო ერთი მქონდა და. აუ მეთქი ურეკა. ვაიმე, ბუმბულით კაჟით და ჯოხით შეგვიძლია ისრები დავქრავთ. რა? ბუმბული გვაქვს ხუთი, ისა ჯოხი გვაქვს 12 და ყაჟი ერთი მაქვს, მაგრამ ყაჟის ბლოკები მაქვს ბევრი. კაჟის ბლოკი, მაგრამ ლუკა კაჟი ერთით შეგიძლია ოთხი დაქრავთ. ბიჭო, ნიჩაბი, აი ნიჩაბი უნდა დავიქრავთ. მოდი დაგიქცეთ, მე არ მჭირდება. მოდი, მოდი. და მე კაჟი დავაკეთებ. მე ლუკა სადმე ეხლა გამო. ნიჩაბი საიდან გაქვს? ჩვეულებრივად დავქრავთ. კაი, მე ამ ხომაში კაჟს მოვტეხავ. მე აქეთ უნდა მოვტეხო აქ. აი ესე ბლოკი. არა, არ დააგდო. ლუკა ნახე მე აქ რა შვები. აუ ეს მხარე რა. ოპა, დააგდო. ბიჭო, ხო გამოთხარე ეგ ფერმის. ხო? აი ფერმისას არ ვაკეთებ. არა? არა მისას ვაკეთებ. აა, თორჩებს რო? არა. აუ სხვა რამეს ვაკეთებ. წინასწარმეტყველი არ ხარ. იზა რას ვაკეთებ? რაც საჭირო. რას ვაკეთებ? მე აუ რატო? უბრალოდ მაინტერესებს. აკე საიდუმლო ოთახს ვაკეთებ და მერე მანდ იქნება საიდუმლო შესასვლელი. იცი როგორი შესასვლელი იქნება? აქ იქნება, ანუ უჩინარი ბლოკი. არა, აი აქ იქნება ჩასავარდნი, ესე ხო წავალთ, ხო და მერე ჩავარდებით. მერე დავარდებით სლაიმზე და მერე სლაიმი თუ რაღაცასავით რომ მერე მანდ დავარდებით, იქ იქნება კიბეები და აქ ავალთ. კაი, მაგას არ ლუკა გეყადავ მაგას არ ვაკეთებ. მერე გავაკეთებ მაგ საიდუმლო ოთახს. ლუკა ხო მაგარი საიდუმლო ოთახის კარები გასწავლა. აუ ლუკა აღარ მინდა მიწა მაქვს. აუ, რამდენი ბლოკით უნდა ვთხარო ეხლა მოდი. ყაჟი ნელ-ნელა ბევრი და ბევრი ვარდება. რვა კაჟი მაქვს უკვე. განფაუდერი გაქვს კაჟი? ყაჟი, ან კაჟი. იცი რა ქვია? ქართულად კაჟი ქვია. ფლინტ, ხო, ფლინტი. ფლინტი? ხო, ფლინტი და სტილი ქვია იმას. ფლინტი და სტილი. აუ, არ დაგიქცე. ერთ სასწაულს. ხომ გითხარი? ერთი დამიგდე. აუ. შევცდი რა. ლუკა. აბა, მოიცა არ დაიწყო ჯერ არ დაიწყო გაჩე. დადგი მაგენი. მოდი. მოდი ბიჭო, გეშინია ჩემი? ზომბი კი არ ვარ, არა კრიპერი. ვიჩი კი არ ვარ. კაჟი არ ნუ ერთი მქონდა და რომ მქონდა მაგ და და კიდე ერთი. ეს ახლა ეს ადგილი გასანათებელია. რა კვერცხი ვარ. მოიცა აბა გადმოვიღე კაჟს და კიდე რაღაცებს. კაჟი? ჯოხები და აბა თუ დავქრავთო იმას. კი დაქრავთო. წესით ხო? ხო. უნდა დავქრავთო ე რატო ვერ ვქრავთო? აბა მე დამიგდე. მოიცა. მე გამოდი გვერდზე მომიჯანქე. აი 23. ოპა. ლუკა, ვინ მოიპოვა მაგი? კიდე აღარ მაქვს ის ბუმბულები, თორე კიდე დავკრაფტებდი ბევრს. ბუმბულებზე წახვალ? აა. და მეტად წავედი. ვა ღამდება. მე მგონი გაღამდება, რა დავიძინე. ეხლა ვერ. აი დავიძინე. მოდი დაიძინე რა. ვერა რა იყოს ღამე და ვერ ამ მოდი გავათენოთ ხო? ჩვენ მარტო სამი ჩათარობა შეგვიძლია. გულებიდან გადასვლა, ოღონდ როცა ამოსვლა დაგვჭირდება, კიდევ ისა გადატელეპორტირება და კიდევ რა? გათენება. ხო. გათენდა? გავათენე. არ გამithენია. არაფერი არ მიქმნია. გათენდა? ხო. რა? აუ წამ სკელეტონი კვდება. მაგრამ რა გაქნე ისე უკვე? მაგრამ ძვლები გვინდა ხო ძვლები? 6, 7, 8, უკვე ძალიან მაწევს. რამდენი კაჟი უნდა მივდე? ანუ ერთით რო ჩადებ ეგრე ერთს, ერთი, უკვე შეგიძლია ისა, რა ქვია, ოთხი დაქრა ერთით. ერთით ხო არ იცოდი? არ მახსოვდა ხო რა. მე ხომ გითხარი და. შვიდი ცალი კაჟი მაქვს უკვე ფლინტი რაღაც. აუ აქ დაგვჭირდება ბევრი წყალი. აუ ლუკა, შენ მეკარეს რო თავში მოხვდა ბურთი. ხო. აუ თან ორჯერ რომ მოხსნა თუ სამჯერ. ეხლა ლუკა, აბა თუ რას ვაკეთებ თუ იცი, ოღონდ არ შემოხვიდე. სერგული ოთახს ხო რა თქმა უნდა. არა. არა? ხო. ოღონდ შენი საიდუმლოა. აუ არა, არ შემოხვიდე. არა კიდევ სიყურების წილი. გამოვიდა უკვე რამდენამდეა უკვე? რამდენ წუთამდე? 37. კაი მეგობრებო, კარგად. კიდევ გადავიღებთ სერიას. სამს. და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. კარგად, peace!.